მოგე სალმებით. დიდმა მადლობა რომ მეისწრებით დღევანდელ სესიას და ინტერესი გამოხატეთ. მე ვარ თეონა ხაჩიძე, უწყვეტ პროფესიული განვითარების დეპარტამენტის ხელმძღვანელი და დღეს გესაუბრებით TOEFL-ის შეფასების სისტემაზე, ტესტების სტრუქტურაზე და მათ უპირატესობაზე. დამითანხმებით ალბათ, ნებისმიერ რომ მკითხოთ, სვენია თუ არა TOEFL-ის შესახებ, პასუხი იქნება დადებითი. თუმცა არის შემთხვევები, როცა TOEFL-ის ასოციაციას იწვევს მხოლოდ იმ გამოცდასთან, ტესტთან, რომლის ჩაბარებაც დასრულებს შეუძლიათ. რა თქმა უნდა, ეს ასე არ არის და დღეს დეტალურად გესაუბრებით სხვადასხვა სახის TOEFL-ის ტესტზე და როგორც აღნიშნე მათ უპირატესობაზე. TOEFL-ის ტესტის შექმნის, ჩატარების, ადმინისტრირების და შეფასების ფუნქცია აქვს ETS Global-ს, ანუ ყველაფერი ამას ახორციელებს ETS Global-ი, რომელიც დაარსდა 1957 წელს და დღესდღეობით წელიწადში მთელი მსოფლიოს მასშტაბით 50 მილიონზე მეტი ტესტი ბარდება. მათ შორის არის, რა თქმა უნდა, TOEFL-ის ტესტებით და TOEIC-ით. აღნიშნულ საგანმანათლებლო დაწესებულებას აქვს მიზანი, რომ გახადოს სწავლების პროცესი უფრო სრულყოფილი. თითოეული ტესტის შექმნა ეფუძნება კვლევას, ანუ ყოველი ტესტის შექმნის წინ ტარდება კვლევა, რაც უზრუნველყოფს მაღალ ხარისხს და სანდოობას. TOEFL-ის ტესტები ამოწმებს აპლიკანტის კომუნიკაციურ უნარებს, რა თქმა უნდა, მათი ასაკის და დონის შესაბამისად. და იგი ეხება თითქმის ყველა ასაკობრივ კატეგორიას. შესაბამისად არის შემდეგი ტიპის ტესტები: TOEFL Primary, TOEFL Junior, TOEFL ITP და TOEFL IBT-ის ტესტები. დღეს ყურადღებას გავამახვილებ TOEFL Primary-ზე, Junior-ზე და TOEFL ITP-ზე. როგორც გითხარით, სხვადასხვა ასაკობრივ კატეგორიას ეგება თითოეული ეს ტესტი. დავიწყოთ პრაიმერიდან. TOEFL Primary-ის ტესტი არის 8 წლიდან 11 წლამდე ასაკის მოსწავლეებისთვის და საერთო ევროპული სარეფერენციო ჩარჩოს მიხედვით იგი ეგება A1 დონიდან B1 დონის ჩათვლით. რა შეეხება Junior-ს, იგი განკუთვნილი არის 11 წლიდან 16 წლამდე ასაკის მოსწავლეებისთვის და მოიცავს A2-დან B2 დონის ჩათვლით ენობრივ კომპეტენციას. ხოლო TOEFL ITP და TOEFL IBT არის 16 წლიდან ზემოთ ასაკის მსურველებისთვის და ამ შემთხვევაში ფარავს A2-დან C1 დონის ჩათვლით. დავიწყოთ დეტალურად იან ლერნერებით. ამ სერიაში არის ორი ტესტი: TOEFL Primary და TOEFL Junior. როგორც გითხარით, TOEFL Primary არის 8 წლიდან 11 წლამდე ასაკის მოსწავლეებისთვის და ეს არის ტესტი, რომელიც ყველაზე ახალი შექმნილი არის TOEFL-ის სისტემაში. ETS Global-ის მიერ. აღნიშნული ტესტი ამოწმებს მოსწავლეების ცოდნას ორი სკილის მიმართულებით, ეს არის კითხვის და მოსმენის უნარი. რატომ უნდა გამოვიყენოთ TOEFL Primary-ის ტესტები? პირველ რიგში, TOEFL Primary-ის მიღებული შედეგების მიხედვით მასწავლებელს შეუძლია დაგეგმოს შემდეგი სამუშაო პროცესი, ანუ მოსწავლესთან მუშაობა და გახადოს ფიდბექი მისი გზამკვლევის შემდეგი სამუშაო პროცესისთვის. ეს ტესტი ძალიან კარგი საშუალება არის მონიტორინგი გაუწიოს მოსწავლის პროგრესს. ჩვენი კომპანია პარტნიორ საგანმანათლებლო დაწესებულებებს თავაზობს ორ ტესტს აკადემიურ წლის განმავლობაში, რაც საშუალებას გაძლევთ გაუწიოთ მონიტორინგი, თუ რა პროგრესი აქვს მოსწავლეს წლის განმავლობაში.
ასევე ტესტის საშუალებით დგინდება მოსწავლის ძლიერი და სუსტი მხარეები და შესაძლებელია ასევე იმ შემთხვევაში თუ დონეების მიხედვით ხდება დაყოფა იხელთვანელობთ ტესტში მიღებული შედეგებით. Ასევე შედეგების მიხედვით შეუძლია მასწავლებელს ფოკუსირდეს როგორც ინდივიდუალურ, ასევე ჯგუფურ მუშაობაზე და მიღებული შედეგების მიხედვით დაგეგმოს მშობლებთან კომუნიკაცია. Რაც ეხება ზოგადად სტრუქტურას, გამოცდის TOEFL Primary-ის ტესტის ორი დონე არის step 1 და step 2. Არის paper based, რამდენიმე ნაწილისგან შედგება ეს კომპლექტი, ეს არის გამოცდისთვის textbook-ი, ასე პასუხების ფურცელი, რომელზეც მუშაობს მოსწავლე. Და გამოცდა გრძელდება ერთის უბრალოდ ტესტზე მუშაობა გრძელდება ერთი საათის განმავლობაში. აქ რა თქმა უნდა გათვალისწინებული არის მოსწავლეთა ასაკი, რომ მათთვის დამღველი არ იყოს ტესტზე მუშაობის პროცესი. Როგორ გითხარით, გვაქვს ორი დონე. პირველ დონეზე მოსწავლეს უმოწმდება და საბაზო ლექსიკური ერთეულების და გამონათქვამების ცოდნა. Შემდეგ ეტაპზე, step 2-ზე, უფრო რთულდება, რა თქმა უნდა, ლექსიკა და შესაბამისად, უფრო შედარებით რთულ ეტაპზე გადადის. Magalitat, aseti sahiți არის primary testi, პირველ დონეზე, step 1-ის შემთხვევაში, როგორც გითხარით, გვაქვს ორი ნაწილი, reading-ის და listening-ის, ანუ კითხვის და მოსმენის კომპეტენციას უმოწმებს მოსწავლეებს. Კითხვით ნაწილში, მაგალითისთვის გვაქვს მოცემული მარტივი აღწერა საგნის და შესაბამისად სამი სავარაუდო პასუხი, ხოლო მოსმენის ნაწილის შემთხვევაში გვაქვს მოკლე მოსასმენი დავალება და შესაბამისად მოსწავლეებმა უნდა შემოხაზონ სწორი, ანუ იდენტიფიკაცია მოახდინონ სწორი სურათის. Რაც ეხება შემდეგ დონეს, როგორც გითხარით, ოდნა უფრო რთულდება. Ამ შემთხვევაში მაგალითად უსმენენ სიტუაციებს და შესაბამის გადაწყვეტილებას იღებენ, რომელი სურათი შეესაბამება მოსმენილ სიტუაციას. Ყოველი ტესტის შემდეგ მოსწავლე იღებს reports, რომელიც მოცემული არის როგორც მიღებული ქულა, ასევე შესაბამისი დონე, მაგალითად A1 მიიღო თუ A2, და ვარსკვლავების რაოდენობა პირველ დონეზე. Პირველ დონის შემთხვევაში მაქსიმალური შეფასება არის 4 ვარსკვლავი, ფასდება ორივე კომპონენტი, როგორც კითხვით ნაწილი, ასევე მოსასმენი, და რაც ყველაზე მთავარია, აქ მოცემული არის მოსწავლის როგორც ძლიერი მხარეები, ასევე ის თუ რა უნდა გაუმჯობესოს მოსწავლემ უკეთესი შედეგის მისაღწევად. Მოცემული არის, რა თქმა უნდა, რეკომენდაციები. მეორე ეტაპზე უკვე ბეიჯების მიხედვით განისაზღვრება მიღწეული დონე. აქ უკვე მაქსიმალური შეფასება არის 5 ბეიჯის მიღება. აქაც მსგავსად მოცემული არის ქულა, რაც მიიღო მოსწავლემ ორივე კომპონენტში, დონე, რომელიც ამ ქულას შეესაბამება და რა თქმა უნდა, როგორც ძლიერი, ასევე ძლიერი მხარეები, ასევე რეკომენდაციები. Რაც ეხება სერტიფიკატს, ასე გამოიყურება TOEFL Primary სერტიფიკატი და დამითანხმებით, რომ ვიზუალურად ძალიან ლამაზი არის და მაგალითად 8-9 წლის მოსწავლისთვის ძალიან სასიხარულოა, როდესაც მსგავს ლამაზ სერტიფიკატს იღებს ტესტის შემდეგ. Რაც ეხება მეორე ტესტს, TOEFL Juniors, როგორც გითხარით, ეს არის 11 წლიდან 16 წლის ასაკის მოსწავლეებისთვის. აღნიშნული ტესტის მიზანია შეამოწმოს მოსწავლეების კომუნიკაციური უნარები მათი დონის და ასაკის შესაბამისად. შესაძლებელია ეს ტესტი გამოყენებული იყოს მაგალითად ინგლისურენოვან პროგრამებში მონაწილეობისთვის. მაგალითისთვის ჩვენი სასტიპენდიო პროგრამა HMC ითხოვს
ანუ ერთ-ერთ კრიტერიუმად მას აქვს TOEFL Junior-ის ჩაბარება. Ასევე ამ შემთხვევაშიც კარგი საშუალება არის მოსწავლის მონიტორინგისთვის და როგორც უკვე აღნიშნე, ძალიან სანდო შეფასება არის და აქ მიღებული შედეგი ყველგან აღიარებულია. Junior, TOEFL Junior-ის ტესტი ბარდება შესაძლებელი არის ჩაბარდეს 50 ქვეყანაში, უფრო მეტ ვიდრე 50 ქვეყანა არის. ყოველწლიურად განახლებადია ტესტი და რაც მთავარია, ერთ-ერთი უპირატესობა აღნიშნული ტესტის არის ის, რომ იგი ასევე განსაზღვრავს ლექსიკურ მარაგს, ანუ პარალელურად სხვადასხვა უნარისა, რომელსაც ეს ტესტი ამოწმებს, მოსწავლე იღებს ფიდბექს, თუ რამდენად არის მისი ლექსიკური მარაგი ასაკის და დონის შესაბამისი და შემდეგ იღებს შესაბამის რეკომენდაციებს. ასაკს გავმეორებთ, 11 წლიდან 16 წლამდე ასაკის მოსწავლეებისთვის არის ტესტი განკუთვნილი და შეესაბამება A2-დან B2 დონეს. ესეც არის paper-based და ტესტის მიმდინარეობა არის 1 საათი და 55 წუთი. ტესტი შედგება სამი ძირითად ნაწილისგან. პირველი არის მოსასმენი ნაწილი, შემდეგ language form and meaning, რომელიც ამოწმებს ლექსიკის და გრამატიკული სტრუქტურების ცოდნას, და მესამე ყველაზე კომპლექსური ნაწილი არის კითხვა. რა შეეხება კითხვების რაოდენობას, საკითხების რაოდენობას თითოეულ კომპონენტში. სამივე ნაწილში გვაქვს 42 შეკითხვა და შეფასებას რა შეეხება, მინიმალური ზღვარი არის 200, ხოლო მაქსიმუმი 300. შესაბამისად, საერთო ჯამში იღებენ 600-დან 900 ქულას. რა შეეხება დროის განაწილებას, ლისენინგისთვის განკუთვნილი არის 40 წუთი, language form and meaning 25 წუთი და ყველაზე დიდი ნაწილი არის, როგორც გითხარით, კითხვა, ანუ 50 წუთი არის მასზე დათმობილი. ხოლო დონეების მიხედვით ეს ნაწილდება A2-ზე ნაკლები დონე, შესაბამება ლისენინგში 225 ქულაზე ნაკლებს, language form and meaning-ში 210 ქულაზე ნაკლები და reading-ის შემთხვევაში 210-ზე ნაკლები, როგორც გითხარით, junior-ი ფარავს A2-დან B2-ს ჩათვლით დონეებს. ამ შემთხვევაში მოსწავლე იღებს შეფასებას, ანუ რიპორტის სახით, სადაც სამივე კომპონენტში ცალ-ცალკე არის მოცემული ქულა და შესაბამისი დონე მითითებულია, თუმცა ასევე მოსწავლე იღებს საერთო ჯამურ ქულასაც. აქვე მოცემული არის რეკომენდაციები, თუ რა უნდა გააუმჯობესოს მოსწავლემ და როგორ. და აღნიშნე ლექსიკურ ერთეულების ცოდნასაც ამოწმებს აღნიშნული ტესტი და ეს ამ შემთხვევაში მოცემული არის reading-თან ერთად. მოსწავლე ასევე იღებს აკადემიური წლის ბოლოს სერტიფიკატს, რომელიც სხვადასხვა სახის არის. თუ მაგალითად A2-ზე დაბალი არის შედეგი, მაშინ იღებთ blues, A2-ის შემთხვევაში bronze, B1 silver და B2 არის gold. ანუ ყველაზე საუკეთესო ხარისხის სერტიფიკატი. ბოლოს შევეხებით TOEFL ITP-ს, რომელიც გახლავთ ტესტი 16 წლის ასაკიდან ზემოთ მსურველებისთვის. რატომ უნდა ჩავაბაროთ TOEFL-ის ტესტი? პირველ რიგში, როგორც უკვე აღნიშნე, იგი უზრუნველყოფს ძალიან სანდო შეფასებას და ტესტის დაწერიდან 10 სამუშაო დღეში იღებს კანდიდატი მის შეფასებას. აქაც ორი დონე არის მოცემული. რა თქმა უნდა,
most aplikantis doni შესაბამისად და ამ შემთხვევაშიც რეპორტის სახით იგი იღებს როგორც ქულას თითოეული სექციისთვის, ასევე საერთო ჯამურ ქულას. 2500-მდე საგანმანათლებლო დაწესებულებას აქვს არჩეული TOEFL ITP, როგორც მის შეფასების სისტემა დაბარტება 50 ქვეყანაში. და აქვე მინდა გითხრათ, რომ ამ შემთხვევაშიც მეფინგი არის საერთო ევროპულ თარეფერენციო ჩარჩოსთან და სერტიფიკატები დონის შესაბამისად არის გადანაწილებული. Როგორც გითხარით, აქვს ორი დონე. მთავარი ამ შემთხვევაში არის პირველი დონე. მეორე დონე უფრო მოიაზრება როგორც პირველი დონისთვის მოსამზადებელი ეტაპი. მეტომ დავიწყოთ პირველი დონით. სამი ნაწილისგან შედგება აქაც. პირველი არის მოსასმენი ნაწილი, შემდეგ structure and written expression. აქაც აპლიკანტს უმოწმდება ლექსიკური ერთეულების და გრამატიკული სტრუქტურების ცოდნა და მესამე კითხვის უნარზე ორიენტირებული დავალებები. რაოდენობას რაც შეეხება შეკითხვების ლისენინგში გვაქვს 50 კითხვა და დათობილია 35 წუთი, მეორე ნაწილში 40 კითხვა და 25 წუთი ეთმობა და ბოლოს რიდინგის შემთხვევაში 50 კითხვა გვაქვს და 55 წუთი ეთმობა. საერთო ჯამში არის 140 კითხვა და ტესტზე მუშაობა გრძელდება 115 წუთი. Რაც შეეხება მეორე დონეს, ამ შემთხვევაში 30 კითხვა გვაქვს listening-ში, structure and written expression 25 და reading vocabulary 40. შესაბამისად, დათმობილი დროც თითოეულ სექციაზე უფრო ნაკლები არის. Რაც შეეხება საერთო ევროპულ თარეფერენციო ჩარჩოსთან მეფინგს, მაგალითად 337 ქულა ნიშნავს A2 დონეს. 460 ქულა B1 დონე და აქედან უკვე აპლიკანტი იღებს სერტიფიკატს, 543 ქულა არის B2 დონე და 627 C1. ეს არის მინიმალური ქულები ამ შესაბამისი დონის მისაღებად. აქაც გვაქვს სერტიფიკატი, როგორც აღნიშნე, B1 დონიდან იღებენ აპლიკანტები სერტიფიკატს. B1 შემთხვევაში არის bronze, B2 შემთხვევაში silver და C1 ბოლოს არის gold-ი. ბოლოს მინდა აღნიშნო, რომ ახსენეთ, რომ 10 სამუშაო დღეში არის შესაძლებელი შედეგების მიღება, თუმცა მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე, მოგეხსენებათ, პანდემიის გამო ETS Global-მაც გადაწყვიტა, რომ მთელ მსოფლიოში TOEFL-ის ტესტების ჩაბარება შეწყვეტილი არის მაის 4 მაისამდე. ჯერჯერობით ესეთი ინფორმაცია არის და ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.